ჩვეულებრივი ვარჯიშების გარდა არის კიდევ ვარჯიშები, რომელიც განვითარებს მოტორიკას. ეს გამოიყენება კრივში და ასევე როგორც ვარჯიში ტვინისთვის, ხელებისთვის, ანუ საკმაოდ საინტერესო ვარჯიშებია. აი ამამეტებზე უნდა იფიქრო. ანუ სინქრონული ბუხტების სწოლა. ასევე რეაქციის გასანვითარებლად ვამუშავებთ ოპონენტს მარცხენა ხელით, ანუ ჯებით, ცდილობს რომ დაიჭიროს ბუთი. ვსწავლობთ ქვემოდან თავის მიმართულებით. მიმოძრავე, ერთად გამოჩნდეს ასვლა. ჟანგლირება. ვაკეთებ სპეციალურ ვარჯიშებს, ეს არის ვარჯიშები, რომელიც განვითარებს თვალის სიჩქარეს და ასევე მოტორიკას. ამის გარდა ეს არის რეაქციის განვითარებისთვის ძალიან სასარგებლო, გამოიყენება MMA-ში, გამოიყენება კლასიკურ ბოქსში.